მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ მიმყოფებით ტარო სარხზე, აი ამ წრიული ტაროთი, მე თქვენ მოგაწოდებთ ინფორმაციას ნოემბრის თვეზე. თუ როგორი იქნება ნოემბრის თვე თქვენთან მიმართებაში, რა წყალქვეშა დინებები უნდა გაითვალისწინოთ, გამოწვევები, რას გთავაზობთ ნოემბრის თვე და რა მიმართულებით უნდა იყოთ ფხიზლად. ნახოთ აბა ზოგადად ნოემბრის თვე თქვენთან მიმართებაში. აბა ვნახოთ როგორი იქნება. რა თქმა უნდა ეს ინფორმაცია მეხება მეც, იმიტომ რომ ნოემბრის თვეზე იქნება. და ეს ზოგადად ყველას გვეხება ეს ინფორმაცია. ნახოთ როგორი იქნება ზოგადად აი ეს ინფორმაცია წრიული ტაროსაგან. ნოემბრის თვე. ნოემბრის თვე თქვენი დასახული მიზნები, თქვენი დასახული რაღაცა გეგმები, თქვენი ჩანაფიქრები. რამდენად განხორციელებადია ეს ღერი ჩანაფიქრი ნოემბრის თვეში და რამდენად შეგიწყობთ ხელს ის ენერგეტიკა, რაც ნოემბრის თვეში იქნება. ნოემბრის თვე არის 30 დღეანი, ხო? და ესე იგი, მოდით სამნაწილად დავყოთ. პირველი 10 დღე. ნოემბრის პირველი 10 დღე, როგორ გხედავთ პირველ 10 დღეს? ნოემბრის პირველიდან 10 ნოემბრის ჩათვლით. ზოგადად როგორ გხედავთ? ნახოთ აბა, როგორი იქნება ნოემბრის თვე თქვენთან მიმართებაში ზოგადად. ნოემბრის თვეში რაღაც სიტუაცია უნდა დაალაგდეს. ჩანს თითქოს კონფლიქტის ზონიდან გასვლა, თითქოს უსიამოვნების დამთავრება, თითქოს რაღაცა ცუდის დამთავრება, რაღაცა მთავრდება თქვენს ცხოვრებაში და მშვიდობიანად გადადიხართ მდინარის ერთი მღელვარე ნაპირიდან მეორე ნაპირზე, აი ასე ჩავთვალოთ. და ნახოთ იმ მეორე ნაპირზე რა დაგხვდებათ პირველი 10 დღე, ნოემბრის პირველი 10 დღე, პირველიდან 10 ნოემბრის ჩათვლით. როგორც ვიღებ, ისე უნდა დავდო. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ეს არის წრიული ტარო და ყველაფერს აქვს მნიშვნელობა. დიახ, მოვლენა, რომელიც თქვენ кошмарат მოგევლინათ, ის მიდის და ყველაფერი კარგი არის მომავალში. ასე რომ დამშვიდით, დაწყნარდით. სამყაროს კოსმიური ციფრი 9-იანი არის თქვენი მფარველი, კოსმოსიდან მოდის მაგი, კოსმოსიდან მოდის ენერგია. და კიდევ აბა ნახოთ. დიახ, აი ეს გამოწვევები, სამყაროს მიერი გამოწვევები, ისევ და ისევ ეს დარდი, ესე იგი სამი არგანი ამოვიდა, სამივე არის ცოტა არ იყოს დაძაბულ სიტუაციასთან დაკავშირებული. რაც მიდის, გესმით, მიდის და შეიძლება რაღაცა კუდები იყოს შემორჩენილი ნოემბრისთვის პირველ 10 დღეს. ეს არის რაღაცა ნარჩენები, ნარჩენი კუდები. ძირითადად უფრო გადის ეს რაღაცა მოვლენა, ეს რაც მოხდა, სიტუაცია თუ რაშიც აღმოჩნდით თქვენ, ეს მიდის. და მე გეტყოდით, რომ არის მტკივნეული სიტუაცია, კი ბატონო, ნერვიულობა მოგიტანათ, განცდები მოგიტანათ, სერიოზული განცდები მოგიტანათ, კი ბატონო. და ვნახოთ ახლა, გადავიდეთ ნოემბრისთვის შუა რიცხვებში, ესე იგი 10-დან 20 ნოემბრის ჩათვლით. 10-დან 20 ნოემბრის ჩათვლით. Ну, ძალიან ზოგადად ვისაუბრებ, იმიტომ რომ მოკლედ უნდა ჩავეტიო 10-15 წუთში. ეს ხო საჯარო გაშლა. ვისაც დაგაინტერესდებათ პერსონალურად, ინდივიდუალურად ტაროს გაშლა და ნოემბრის თვეზე საუბარი თქვენთან მიმართებაში, როგორი იქნება ნოემბრის თვე, მაშინ უნდა დამირეკოთ ჩემს ნომერზე, რომელსაც ვიდეოს ბოლოს შეგახსენებთ და მოგახსენებთ. ესე იგი 10-დან 20 ნოემბრის ჩათვლით სიტუაცია, რამდენად გამოსწორდება ახლა ეს სიტუაცია, რომელიც გამოჩნდა ნოემბრის პირველ დეკადაში, ასე ვთქვათ. თავდება, კი ბატონო, გამოჩნდა რომ თავდება და რა მოდის?
გრძნობების სისავსე, კი ბატონო. Და ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი. Შეიძლება ითქვას სუფთა ფურცლიდან და თქვენზეა დამოკიდებული, რომელ გზას აირჩევთ. Მთლიანად თქვენზე. Თქვენ ახართ, თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი, აი ასე ჩათვალეთ. Რანაბიცაც გადადგავთ, რომელ გზასაც აირჩევთ, აი ესეთი იქნება მომდევნო მომავლის დღეები. Ნახოთ აბა რა კურს აირჩევთ, როგორ ხედავს სამომავლო კურს. Დარო. Წყალქვეშა დინებები, რაც თქვენ ჯერ არ იცით, რაც არის დაფარული, მაგრამ მე გეტყვით, რომ ეს არის მატერიალური კეთილდღეობა, რომელიც ძალიან გაგიხარებთ კულს. ეს არის ფინანსური, შეიძლება ეს იყოს სიყვარულთან პირად ურთიერთობასთან დაკავშირებული რაღაცა კმაყოფილება. Შეიძლება. Იმიტომ რომ ცხრიანის თასები ამოვიდა. კი ბატონო, სიყვარულში გამარჯვება, ფინანსური გამარჯვება, მატერიალური გამარჯვება, აი რაღაც აი ესეთი, რომელიც მოყვება აი რაღაც ახალ პერიოდს თქვენ ცხოვრებაში, ახალ პერიოდს. ვნახოთ აბა თქვენი ჩანაფიქრი, ესე თქვენ ჩანაფიქრი ბოლოს იყოს. Მოდით ნახოთ ახლა ნოემბრის თვის მესამე დეკადა. 20-დან 30 ნოემბრის ჩათვლით. 20-დან 30 ნოემბრის ჩათვლით. აი აქ ჩანს თქვენი აჰა, ეს უფრო ესეთნაირად, კი ბატონო, უფრო წყალქვეშა დინებების სახით. Და რაც უნდა იცოდეთ, მაგრამ არ იცით. Მოკლედ, სიტუაციები, რაც თქვენ ჯერ არ იცით, საკმაოდ კარგი სიტუაციები ჯან. Ჯერ ერთი, მატერიალური გამარჯვება, შეიძლება ეს მატერიალური გამარჯვება იყოს, შეიძლება იყოს სიყვარულში გამარჯვება, ცხრიანის თასები ამოვიდა. Და მეორე, აი აქ წყალქვეშა დინებების სახით, სიტუაციას შვენივრად აკონტროლებთ. თქვენ შგუაზე მოყავთ. კონკრეტული პიროვნება, შეიძლება კონკრეტული პიროვნება იყოს, გააჩნია ხოლმე თქვენ რა გსურთ სამომავლოდ. კონკრეტული პიროვნება მოდის თქვენ შგუა, აი თქვენს ინტერესებზე გაივლის. შეიძლება ეს კონკრეტული პიროვნება იყოს, შეიძლება რაღაცა სიტუაციაც თქვენ შგუაზე, ასე ვთქვათ, წამოიყვანოთ. აი რაღაც ესეთი. აბა ვნახოთ შემდეგი. ესე იგი 20-დან 30 ნოემბრის ჩათვლით. Არა, ერთი არ გამიდა მოვა. 20-დან 30 ნოემბრის ჩათვლით. წყალქვეშა დინებებში ჩანს მამაკაცი, რომელიც, ასე ვთქვათ, აი ასე გიჭირავთ მუჩში, დამორჩილებული. Пировнеба, რომელიც მანამდე ცოტა იყოს განერვიულებდათ, მაგრამ ახლა მთლიანად შეიცვალა სიტუაცია. იცვლება უფრო სწორად. ეს ხდება ნოემბრის თვეში. ნოემბრის თვეში пировнеба, მაგრამ რა ვუყოთ იმას, რომ ეს пировнеба მოიაზრება რაღაცა საყვარლის სტატუსით, ეს არ არის სერიოზული ურთიერთობა. შეიძლება ეს თქვენ გაგმოყოფილებდეთ, შეიძლება ეს თქვენ გინდოდეთ და გასერიოზულება სულაც არ გინდოთ და არც ფიქრობთ მაგას. მოკლედ пировнебаზე ფიქრობთ. რომელსაც აი მთლიანად იმორჩილებთ რა, აი თქვენ ჭკუაზე რომ წამოიყვანთ. აბა ვნახოთ კიდევ როგორ ხედავს 20-დან 30 ნოემბრის ჩათვლით პერიოდს. 20-დან 30 ნოემბრის პერიოდი იქნება მოკლედ რომანტიკული პერიოდი. დაახლოება, რომანტიკული გასეირნება, ინტიმი, ახლა რამდენად გაგრძელდება ეს ურთიერთობა, ეს კიდევ სხვა თემა, მაგრამ თუ პერსონალურად განვიხილავთ მაშინ, აი ამ არკანის მიხედვით მე ვიტყვი, რომ ამ ურთიერთობას დიდი სერიოზული დაგვირგვინება არ ექნება. Კიდევ და კიდევ ვიმეორებ, შეიძლება თქვენ სულაც არ გინდოდეთ ამ ურთიერთობის გასერიოზულება. მოკლედ აი ასე არის. ხედავთ ნოემბრის თვეში ამ თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ერთად ძალიან ისე ძალიან კარგად რომანტიკულ ურთიერთობაში. ეხლა მე მაინტერესებს, მოდით ეხლა ცალკე მიუყვეთ ეს ზოგადად ინფორმაცია. ზოგად ინფორმაცია იყო, თუ როგორ ხედავს ნოემბრის თვეს თქვენთან მიმართებაში. ეხლა ვნახოთ პირადი ურთიერთობა ზოგადად ნოემბრის თვეში როგორ ჩანს თქვენთვის.
Իրադի ուրդիրթովա նոյեմբրիս տվեշի ռոգոր չանս, իսև ամովիտա ամոխոյդի տկվեն օրնի այնախետ, տկվեն օրնի դա ասե ամող իրավեպուլ, այի ասե, անու գամոցվեվա, գամոցվեվա, տկվեն ու դայի ոտ մզատ այի ամուրդիրթովի Հոմ իղոտ պտխիլատ, պտխիլատ դա նուգա սերիոս ուլեպտ ամուրդի երթոված, իսետաց ծղանաց վտքի, ռոմ ամուրդի երթոված դիտի սերիոս ուլի կագձելեպա արեքնեպա, մագրամ տքենց նուգա սերիոս ուլեպտ դա դիտի իմ է դեպի նուգ Ես արեց ալգոշա, ռոգործ ալգոշա դինեպեպի այիս է չան, սրացում դա իծոտետ դա արիցիտ։ Հո, շեմ դեկ, աբա մնախոտ, չապի կրեպուլ պիրովնեպիս գրծնոբատք ենց մի մարդ, չապի կրեպուլ պիրովնեպիս գրծնոբատք ենց մի մարդ, ակ չան Հաց ունդա իծոտետ դա արիցիտ, ես պիրովնեպա, արիշի ունդգարի պիրովնեպա, արունդա պասոխյուս գլովի զաղեպա զակութարթավս է, ու մոգ մետո, ու ինտերեսո, մաս այնտերեսեպս մարդո իս, հաց այնտերեսեպս, հաց ունդա, ռոմ մի Նու չանս ակ, իրոմ տքեն մանիպուլացիաս աղթենտ ամադամիանիսաս, կիբատոնով մագրամ բոլոմդ է վերմոգղեպատ վինայիտեն ամպիրոնեպիս զուրգշի դգաս վիղացը կալբատոնի, ռոմերի թավիսիմ խրիվ թավիշկու Ապավ նախոտ ռոգոր խետավս տարով, նոյմբրիս տվեշի տկեն սուրդի երթոված, նոյմբրիս տվեշի տկեն սուրդի երթոված, ռացունդա իծոտետ, պարուլի, պարուլի, լտոլվա, ձալիան դիտի լտոլվա, տկեն սատա մաս շորիս, դա ռաչ էխը բա միզնիս միղծև այխլա, իմաս ռացունդադա տկեն ռացգինդատ, Ես ապամ նախոտ միզնիս միղծև ավար ռագ ինդատություն, միսի ինտերեսի նախոտ մովիտ չեր, միսի ինտերեսի ամուրդի երթովաշին, նու միսի ինտերեսի իսետացույցի, թրոն գզնոպեպի ագուս, գզնոպեպի, կիբատոնա, ապամ նախոտ ամուրդի երթովիս գագրձելեպիս պերսպեկտիվա, Հասաց կթավասովտ տկեն, ռաց մոգետխով է պատ, նու մոգետխով է պատ ռա սիտուացիար ու գործ մոյիտխովս, ես եգի տկեն ունդա շերստավազոտ, տկենի գուլի, տկենի սուլի, թուգած ոպտ ես ադամիանի, մագրա մինդագի թրատրում ես ադամիանի ամջոբինեպս պասի ուրուբաս ամուրդի երթոբաշի, թումցա ենանեպա ամուրդի երթոբիս դատմոպա, մագրամ սխվագզա առաքս Վնախոտ ռաս մոգիտանդ տկեն ես ուրդի երթովա, ձալյան գագվի գրծել դա սավուպարի, ռաս մոգիտանդ, նու մոգիտանդ բետիները պաս, դրոյ բիտ բետիները պաս, նմիտ օմրոմ ամ ուրդի երթովիս գանվիտարեպիս դա գագրծելեպիս շանսի նագլեպիա, Նոյմբրիս տվեշին, եխլավ նախոտ կարիերա, պինանսևի բիզնեսի, կարիերա, պինանսևի բիզնեսի, կարիերա, պինանսևի բիզնեսի, նոյմբրիս տվեշին, ոգոր խետաս տարոմ, գալի տարոմ, ծրիուլի տարոմ, Եխոն նախետ ակղտեղա ակճանց այսետի աղազա մեջ վիտմետի արգանիա, վասկլավի միղծևա, տկենի չանապեկրիս միղծևա չանց, մագրամ արձիս է մոգլ է պերիոչի ռոգորս տկեն գավ տճապի կրեպուլի, բևրի ռաղացեպի կամոշտեպա
ესე იგი, თქვენ შედეგს მიაღწევთ, მაგრამ არა დღეს და ხვალ. არც ერთ კვირაში და არც ორ კვირაში, შეიძლება არც ამ თვეში. მაგრამ მიაღწევთ აუცილებლად. და ვნახოთ ეს შედეგი რამდენად დაგაკმაყოფილებთ თქვენ. აი მოლოდინის რეჟიმში ხართ. მოლოდინის რეჟიმში ადამიანი და ამ დროს და აგრეთვე ეკონომიურად მომჭირნეც ფინანსები გაფიქრებთ, ხართ დამკვირვებელი ამ სიტუაციაში და ხართ მონდომებული, ფრიად მონდომებული, რომ ყველაფერი კარგად იყოს. და ნახოთ თქვენი კმაყოფილება, ნამდვილად ყველაფერი კარგად იქნება? სავარაუდოდ კი, იმიტომ რომ აქ ჩანს კვერთხების დედოფალი, ინტუიციურად განვითარება, აგრეთვე შემოსავლიანობა, აგრეთვე და თანიცით რა არის სამყარო, გიჩვენებთ, სამყარო კი არა და ტარო გირჩევთ, როგორც აი ასე გამოწვევა, ჩელენჯ, რომ თქვენ იყოთ მორწმუნე. თქვენ გაგახსენდეთ ბოლოს და ბოლოს, რომ არსებობს ტაძარი, ღვთის სახლი, შეხვიდეთ ამ ტაძარში და ღვთის სახლში და დაანთოთ სანთელი. იმისათვის, რომ აი ეს მადლი, რომელიც ემზადება თქვენ ცხოვრებაში შემოსვლას, ხო, რომ აი სამყაროდან თავისუფლად წამოვიდეს, გესმით, იმიტომ რომ რაღაცა გაძნელებულია. გაძნელებულია თქვენი ჩანაფიქრის შესრულება. და შედით ტაძარში სანთელი დაანთეთ და მადლობა უთხარით სამყაროს, მადლობა უთხარით ღმერთს ყველაფრისთვის, რაც გაქვთ და რასაც ელოდებით, რომ თქვენი მომავალი იქნება კარგი, რომ წარმატებული იქნება, რომ თქვენზე ზრუნავს სამყარო და უფალი. აი ასე. შემდეგ ვნახოთ ახლა ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა ნოემბრის თვეში. ჯანმრთელობა ნოემბრის თვეში ვნახოთ, აბა როგორ ხედავს თქვენს ჯანმრთელობას ნოემბრის თვეში. თქვენი ჯანმრთელობა, ძირითადად თქვენი გუნება, განწყობილება იმართება აი სიყვარულით, რომანტიული ურთიერთობით. ეს ძალიან დადებითად მოქმედებს თქვენზე. შეიძლება ითქვას, რომ აი მოტივაციას გიმაღლებთ, ხალის, ცხოვრების ხალის გაძლევთ. რაც უნდა იცოდეთ, თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც ღანაც ვთქვი, ასრულდება, მაგრამ არც ისე პატარა დროში. ჯანმრთელობაც გადასახედი გაქვთ, ვინაიდან ჩანხართ გადახლილი. ნერვული სისტემა, ემოციები, ენერგიის ნაკლებობა. ბევრი ფიქრი რაღაცაზე, ბევრი ემოციური ფიქრი. ზოგადად ისე საერთოდ რა ქვია, ინტუიციურად ძლიერი ადამიანი ხართ. შეიძლება წარმატებულიც ვიტყოდი, რომ წარმატებულიც კი. წარმატებულიც, იმიტომ რომ ჰქონდათ ერთი პერიოდი წარმატების და ეხლა კიდევ გელოდებათ წარმატების პერიოდი. არის სიუხვი, არის ბარაქა, აი აქ მზესუმზირები ჩანს და აგრეთვე ენერგია და მისტიური ცხოველი ძის აქ კატის სახით, რომელიც ნიშანია, რომ თქვენ გაქვთ შესანიშნავი ინტუიცია. ვნახოთ შემდეგ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, კიდევ ვნახოთ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით იმპერატორი და იმპერატრიც ამოვიდნენ. ეს არის ძლიერი ჯანმრთელობა, თუმცა აქ ამოვიდა გადაღლილობა და იმედი ამას მიხედავთ და აღიდგენთ ჯანმრთელობას. აი ესე. და ბოლოს თქვენი ჩანაფიქრი და დავასრულოთ ასეთნაირად. თქვენი ჩანაფიქრი ნოემბრის თვეში. თქვენი ჩანაფიქრი ნოემბრის თვეში. თქვენი ჩანაფიქრის ხორჩესხმა ნოემბრის თვეში.
ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ეს თავიდანაც გითხარით. ახალი პერიოდი შეიძლება ითქვას სუფთა ფურცლიდან უნდა დაიწყოთ და აი ეს ძველი რაღაცა მდგევნეული წარსული რაც იყო, ის უნდა გაუშვათ ყველაფერი როგორც ბალასტი, ენერგეტიკული ბალასტი. ჩანაფიქრთან დაკავშირებით გაქვთ ღელვა და ნერვიულობა, ენერგიის ხარჯვა. ენერგიებს გაუფრთხილდით, სიმშვიდეს მოუხმეთ და თქვენი ჩანაფიქრი უფრო მეტ შანს შეიძენს, რომ ასრულდეს. რაც შეეხება თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით, ძალიან ცდილობთ, ძალიან გინდათ და ისე დაფიქრდით, მაინც რამდენად აუცილებელია ეს თქვენი ჩანაფიქრი, რომ ასრულდეს. რატომ გეუბნებით, იცით? იმხელა ენერგია იხარჯება თქვენი აზროვნებით, შეიძლება ფიზიკურად არა, მაგრამ თქვენი აზროვნებით იმხელა ენერგია იხარჯება და თან ამასთან ერთად მაინც წინაც არ იყურებით, იცით, სად შეიძლება მიგიყვანოთ ამ თქვენმა ჩანაფიქრმა. აი რაღაც ისეთი სიმძიმეა რაღაცნაირი, აი ეს თქვენი ჩანაფიქრი უფრო მძიმეა და მძიმე ტვირთი თქვენთვის და ღირს, რამდენად ღირს აი ეს თქვენი ჩანაფიქრის შესრულება, რამდენად ღირს და უნდა გათვალოთ ყველაფერი, აი რასაც მიაღწევთ. რისი მომტანი იქნება თქვენი? მოდით შევეკითხოთ, რასაც თქვენ მიაღწევთ, აი ამ ჩანაფიქრის შედეგად, რას მოგიტანთ? რას მოგიტანთ? კარგით, მოდით ახლა გავჩერდეთ. არ მინდა ამას არ გავახმოვანით, რომ არ დაპროგრამდეთ. თქვენ მაინც პოზიტიურად განიშვალეთ, განაგრძეთ ესე. აი ამ შემართებით როგორც ხართ, თქვენ თვითონ დაინახავთ ყველაფერს და ეს იქნება ერთგვარი გაკვეთილი თქვენთვის, იმიტომ რომ მე არ შემიძლია თქვენ გითხრათ, რომ არა ეს არ გააკეთო. თუ თქვენ გინდათ გააკეთეთ, ესე იგი ესეა თქვენთვის საჭირო, სამყაროს მიერ გაკვეთილი უნდა განხორციელდეს თქვენთან მიმართებაში და თქვენი სულიერი განვითარებისთვის არის საჭირო ეს. მოკლედ, ნოემბრის თვე აი ასეთნაირად გამოჩნდა შემოგარგებო. ეხლა ეს ინფორმაცია ვიღაცებზე რეზონირდება, ვიღაცებზე არა. იმიტომ ეს არის საჯარო გაშლა შემოგარგებო. ნოემბრის თვე ზოგადად მშვიდობიანი, უფრო გამართლება ჩანს. რაღაცა პერიოდი რომანტიკული გამართლება ჩანს რომანტიკულ ურთიერთობაში და ფინანსურად უფრო გრძელვადიანი გამართლება. ფინანსურად უფრო გიმართლებთ ნოემბრის თვეში. რაღაც თქვენი დასახული მიზნები უფრო კარგად ჩანს ნოემბრის თვეში. ხო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, შემოკარგებო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ. ეს დალაიქება, ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343 და მირეკეთ ამ მესიჯეთ და ვთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გეცოდინებათ, როდის, როგორ, რანაირად და რისთვის იმოქმედოთ, სად გადადგათ ნაბიჯი და საიდან გამოყვიდეთ და სად შეხვიდეთ, ასე ვთქვათ. ყველაფერზე მიიღებთ პასუხებს. აი ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და კიდევ დიდხანს გვეთანამშრომლოს აი ასე ტაროს არხზე. მომავალ შეხვედრამდე.